აქამდე უკვე ვსაუბრობდით მოთხოვნის საფასო ელასტიკურობაზე და ამ ვიდეოშიც ვისაუბროთ მოთხოვნის საფასო ელასტიკურობაზე, ან მოთხოვნის ელასტიკურობაზე ფასის მიხედვით ორივენაირად ამბობენ ხოლმე. ოღონდ ამ ვიდეოში ვისაუბროთ იმ კუთხით, რომ არსებობს თუ არა გარკვეული ფაქტორები, რომლებიც განსაზღვრავენ, რამდენად მეტად ან ნაკლებად ელასტიკური არის მოთხოვნა ფასის მიხედვით. ანუ ელასტიკურობა გახსოვთ ალბათ, ხო, რასაც ნიშნავს და შეგვიძლია უცებ გავიმეოროთ კიდეც ეგ ამბავი. ელასტიკურობა არის პრაქტიკულად რამდენად მგრძნობიარეა რაოდენობა ფასთან მიმართებაში, ხო? ანუ რაოდენობაში პროცენტული ცვლილება გაყოფილი ფასში პროცენტულ ცვლილებაზე. ეგ არის ელასტიკურობა. და თუ თქვათ რაღაცა კონკრეტული პროდუქტის შემთხვევაში, თქვათ მეტად ელასტიკური თუ არის, ანუ საგრძნობლად ელასტიკური თუ, ეგ ნიშნავს, რომ მცირე ცვლილება ფასში ნიშნავს დიდ ცვლილებას რაოდენობაში, რაც გულისხმობს, რომ რაღაც უფრო ესეთი ჰორიზონტალურთან მიახლოებული გრაფიკი იქნება, ხო? იმიტომ რომ პატარა ცვლილებაც კი ფასში ნიშნავს დიდ ცვლილებას რაოდენობაში. და ესე იგი, ამას შეგვიძლია მივაწეროთ მაღალი ელასტიკურობა და ანუ ალბათ მიხვდებოდით, რომ საპირისპირო იქნება მაშინ, მიხვდებოდით ან გახსოვთ, რაღაც უფრო ასეთი, ანუ უფრო ვერტიკალურთან ახლო გრაფიკი, ეს იქნება დაბალი ელასტიკურობა. სადაც პირიქით შეიძლება დიდი ცვლილება მოხდეს პროცენტულად, მაგრამ მაინც მცირე ცვლილება მოხდეს რაოდენობაში. და რა თქმა უნდა შეიძლება მიუახლოვდეს კიდეც თქვათ ვერტიკალს, იდეალურად ელასტიკური იყოს, ასე შემდეგ. უფრო სწორედ ამ შემთხვევაში იდეალურად არაელასტიკური იქნება, ხო? ანუ ფასი როგორც არ უნდა შეიცვალოს, მაინც ერთი სწორი ხაზი იქნება, ანუ ერთ რაოდენობაზე იქნები და ნუ პირიქით იდეალურად ელასტიკურობა, ნუ ეგეც განვიხილეთ წინა ვიდეოში, ანუ ჰორიზონტს მიუახლოვდება. მაშინ მოდი ახლა ვნახოთ რა ფაქტორები შეიძლება განსაზღვრავდნენ ელასტიკურობის დონეს. და ესენია შემცვლელები, დროის ინტერვალი, შემოსავლის წილი, ფუფუნება ან აუცილებლობა, ანუ ფუფუნების საგანზეა საუბარი თუ აუცილებლობის საგანზე და ბაზრის სივიწროვე. ნუ ამათზე ვისაუბრებთ ჩვენ ახლა. და მოდი სათითაოდ განვმარტოთ, მაგალითები მოვიყვანოთ თითოეულის შემთხვევაში. მოდი დავიწყოთ პირველით და ეს არის შემცვლელები, ან სხვანაირად ჩამნაცვლებლებსაც ამბობენ, ინგლისურად არის substitutes. მაგალითისთვის საუბარი არის, თქვათ, ვაშლზე და ვაშლის კონკრეტულ ჯიშზე, თქვათ, არ ვიცი, მიჩურინის ვაშლზე, სულ ერთია. მწვანე ვაშლზეა საუბარი, თქვათ, ვაშლებში არ ვერკვევი. თუ გაიზარდა ძალიან, ან პრინციპში ოდნავაც, მაგრამ ნუ საგრძნობლად თუ გაიზარდა კონკრეტულად ამ მწვანე ვაშლის ფასი, მაშინ ნუ ბოლო-ბოლოს სხვა ვაშლს ვიყიდი, ანუ თუ მენანება რომ ფული გადავიხადო ამ ვაშლში, იმიტომ რომ ზედმეტად გაძვირდა, მაშინ ვიყიდი სხვა ვაშლს. და მარტივად, ანუ ჩამნაცვლებელი, რადგან აქვს ვაშლის ჯიშს, კერძოდ სხვა ჯიშები, ესე იგი, რადგან ბევრი ჩამნაცვლებელი აქვს, ან შემცვლელი უფრო სწორად, ბევრი, რადგან აქ შემცვლელი მიწერია. ამ კონკრეტულ მაგალითში ბევრი შემცვლელი რადგანა, ეს ნიშნავს მეტ ელასტიკურობას და რატომ? იმიტომ რომ კონკრეტულად მწვანე ვაშლი თუ გაძვირდა, ცოტათიც რომ გაძვირდეს, მწვანე ვაშლზე მოთხოვნა საგრძნობლად დაეცემა, იმიტომ რომ სხვა ვაშლს იყიდის ხალხი. ანუ მცირე ცვლილებაც კი ფასის საკმარისია, რომ რაოდენობა შეიცვალოს საკმაოდ. ამიტომ, რადგან ბევრი შემცვლელი აქვს ამ კონკრეტულ პროდუქტს, მარტივად ჩანაცვლებადი არის სხვა პროდუქტიც და ამიტომ მეტად ელასტიურია. ანუ ოდნავ თუ გაძვირდა, კაი, აღარ მინდა სხვა ვაშლს ვიყიდი, რა პრობლემაა. და ამის საპირისპიროდ თუ ცოტა შემცვლელი აქვს, რისი კარგი მაგალითიც არ ვიცი, შეიძლება ვთქვათ საზამთრო იყოს, იმიტომ რომ თუ საზამთრო გიყვარს, დიდად ვერ ჩაანაცვლებ ნესვით პირობითად, მაშინ ნაკლებად ელასტიურია. ანუ ვთქვათ რაღაც პროცენტით რომ შეიცვლება ფასი მწვანე ვაშლზე და რაღაც პროცენტით რომ შეიცვლება ფასი იგივე პროცენტით საზამთროზე ნაკლებად შემცირდება მოთხოვნა, ვიდრე მწვანე ვაშლზე, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო სხვა ვაშლს იყიდის ხალხი. შემდეგ დროის ინტერვალი, ეს ცოტა ისეთი სხვანაირად საინტერესო შემთხვევაა და ყველაზე სახალისო მაგალითი, რაც მაფიქრდება მაგალითად, არის რომ თქვათ წვიმს, თავსხმა წვიმა და უცებ ადექიდე შენს მაღაზიაში ცოტა გააძვირე, ან საგრძნობლად გააძვირე, თქვათ ორჯერ გააძვირე კოლგები. მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად არც ისე კარგი რაღაცაა და ხალხს არ აწყობს, რომ უცებ ორჯერ მეტი გადაიხადოს, მცირე დროით ინტერვალში, ესე იგი მცირე ინტერვალში შესაძლოა, რომ ნაკლებად ელასტიური იყოს მოთხოვნა. და ამისი იდეა არის ის, რომ იმ მომენტში შეიძლება იმდენად უბედური ამინდია შეიძლება იყოს, თქვათ, სეტყვა, ან ასე შემდეგ, რომ უბრალოდ ძალიან საჭიროა კოლგა და ამიტომ მაგ მოკლე დროის ინტერვალში მაინც ხალხი
წამსვლელი იყოს ქოლგის შეძენაზე და არ დაეცეს მოთხოვნა ქოლგაზე. მაგრამ თუ მე ეს ფასი დატოვე და აღარ დააბრუნე ძველი ფასი და ამ დროს მზე გამოვიდა, ანუ ესე იგი უფრო გრძელი ვადა თუა, მაშინ ხალხი იტყვის რომ ხო რა ვიცი ვერაა ეს რატო ყიდის ორჯერ ძვირად ქოლგას გუშინ სხვა რაღაც ღირდა და უკვე დაეცემა მოთხოვნა ქოლგაზე, ხო? შესაბამისად მეტად ელასტიური იქნება ამ შემთხვევაში. ცოტა ისეთი პრიმიტიული მაგალითია, მაგრამ ძირითადი იდეა ეგ არის. შემდეგ, ესე იგი ეს იყო დროის ინტერვალი, შემდეგი არის შემოსავლის წილი. შემოსავლის წილი რას ნიშნავს? თქვათ, კევი გაძვირდა ორჯერ, თქვათ, ერთი ცალი, არ ვიცი, ბიგ ბაბოლი გახსოვთ თუ არა ვინმეს საკმაოდ ძველია, მაგრამ თქვათ, ერთი ცალი 25 თეთრი ღირდა და ახლა 50 თეთრად იყიდება. მაღაზიაში თუ შეიარე და ერთი ცალი გინდა იყიდო, ძალიან გადამწყვეტი არ იქნება თუ უცებ 50 თეთრად დაგხვდა 25-ის ნაცვლად, ანუ მაინც შეიძენ. ანუ სხვაგვარად რომ თქვათ, თუ მცირე წილი აქვს, რასაც ყიდულობ იმას შენი შემოსავლის მცირე წილი თუ ეკუთვნის, ანუ სხვაგვარად თუ თქვათ, შენ გაქვს რაღაც შემოსავალი თქვათ ყოველთვიურად და ამ დროს კევი ძალიან იაფი ღირს და ორჯერაც რომ გაძვირდეს, მაინც ძალიან მცირე წილს წარმოადგენს იმის, რაზეც ხარჯავ შენს შემოსავალს, მაშინ ნაკლებად ელასტიური იქნება ეს. იმიტომ რომ უბრალოდ 50 თეთრადაც ასე თუ ისე გიღირს. მაგრამ მაგის ნაცვლად თუ თქვათ მანქანას ყიდიან და უცებ ორჯერ გაძვირდა, ესე იგი მაღალი წილი თუ აქვს შენი შემოსავლის. ამ შემთხვევაში ელასტიურობაც მაღალი იქნება, ხო? ანუ ესე იგი მეტად ელასტიური. იმიტომ რომ თუ უცებ მანქანა გაძვირდა, ძალიან ბევრი ადამიანი უარს იტყვის ყიდვაზე, ანუ თუ ორჯერ გაძვირდა მით უმეტეს. ანუ კევის შემთხვევაში და ეგეთი ძალიან იაფი რაღაცების შემთხვევაში შედარებით მისაღებია და ოდნავ ნაკლები ხალხი ალბათ იყიდის, მაგრამ დრამატულად არა. და პირობითად რაღაც მანქანას, რომელიც ისედაც ძვირი პროდუქტია, რა თქმა უნდა, მოაკლდება სურველები ყიდვის, იმიტომ რომ უბრალოდ გაძვირდა დრამატულად ამ შემთხვევაში. შემდეგი არის ფუფუნების საგნები თუ აუცილებლობის საგნები, ან აუცილებელი საჭირო საგნები. და ამ შემთხვევაში, ალბათ ძალიან მარტივად ისევ შეგვიძლია მოვიყვანოთ, თქვათ, ინსულინის მაგალითი, ანუ თუ არის აუცილებლობის საგანი, სანამ შეგიძლია რომ შეიძინო, ისე რომ რაღაც ფინანსურ სერიოზულ რაღაც შავ დღეში არ აღმოჩნდე და ანუ თუ გააქვს იმის რესურსი რომ შეიძინო, მაინც შეიძენ. თქვათ, ინსულინი არის ბევრი ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ჯანმრთელობის საკითხია და ზოგჯერ სიკვდილის სიცოცხლის საკითხიც არის. ამიტომ თუ რაღაც კატასტროფული წარმოუდგენელი გაძვირება არ მოხდა, მაინც შეიძენ. შესაბამისად, მეტად ელასტიური, კი არა და პირიქით ნაკლებად ელასტიური არის. ანუ მიუხედავად იმისა, რომ გაძვირდა, არ შეიცვლება მოთხოვნა არ შეიცვლება სურველების რაოდენობა და რომც გაიაფთეს, ისევ არ შეიცვლება, იმიტომ რომ აუცილებელი არის მათთვის და მაინც იგივე რაოდენობა იყიდეს. ან შეგვიძლია ვთქვათ, რომ უმნიშვნელოდ შეიძლება შეიცვალოს. ნაკლებად ელასტიურია. და ამის საპირისპირო მაგალითი არის, თქვათ, ფუფუნების საგანს თუ ავიღებთ, თქვათ, მოგეწონა რაღაც საყურე და უცებ რატომღაც ძალიან მოიმატა ფასმა. მაშინ მაგ კონკრეტული ტიპის საყურეს ან შეგვიძლია ერთეულ ადამიანზე ვიმშეხოთ და ვთქვათ, რომ ძალიან გაძვირდა, აღარ ვიყიდი. ან ზოგადად რაღაც პროდუქტი თუ არის, რომელიც არის ფუფუნების საგანი და უცებ ძალიან გაძვირდა, მაშინ მოაკლდება მყიდველი, იმიტომ რომ უბრალოდ უცებ ძალიან გაძვირდა და არ არის აუცილებლობა, ხო? შესაბამისად მეტად ელასტიურია. ახლა აქ ერთი საინტერესო მომენტია ოღონდ, რომ ეს ფუფუნების საგანი შეიძლება იყოს ისეთი, რომ თქვათ შემცვლელი იქონდეს შემცვლელი, მაგრამ შეიძლება ან ბევრი შემცვლელი არ ქონდეს, ან ძალიან ნიშური იყოს, ან უბრალოდ ისეთი ბრენდის იყოს, რომ არ გინდა რომ სხვა ბრენდი შეიძინო. ალბათ კარგი მაგალითი არის iPhone-ები, რომლებიც ძვირდება, მაგრამ ხალხი მაინც ყიდულობს. და რაღაც კონკრეტული გამონაკლისები ცხადია არსებობს. მაგალითად, როგორც თქვით, ის რომ გარკვეული სახელი თუ აქვს მაგ კონკრეტულ ბრენდს, მაშინ მეტნაკლებად დარჩება იგივე მაინც მოთხოვნა. ეგ იციან და მაგიტომ აძვირებენ ხშირად. რომ იციან რომ მაინც შეუძლიათ ეგ. მარტო მაგიტომ არა ცხადია განვითარებასთან ერთად რეალურად იზრდება ზოგჯერ წარმოების ფასი და ასე შემდეგ, მაგრამ იმაზე მეტად აძვირებენ სავარაუდოდ ვიდრე საჭიროა. გადაუხვია მაგ იმას, რაზეც ვლაპარაკობთ ამ ვიდეოში და ბოლოს ბაზრის სივიწროვე. ახლა ნახოთ რა არის ბაზრის სივიწროვე. ორი სხვადასხვა ვარიანტი წარმოვიდგინოთ, თქვათ, ვაშლების ბაზარი და იყოს საკვების ან საჭმლის დავწეროთ, საჭმლის ბაზარი. ესე იგი, როგორც ხედავთ, პირველი მათგანი არის ვიწრო, ანუ ძალიან ვიწრო
ბაზარია, ანუ მხოლოდ ვაშლებზეა საუბარი. ცხადია რას შეადარებ, ხო? და ვადარებთ საჭმლის ბაზარს, რომელიც არის, გაცილებით ფართო. ახლა ვაშლების ბაზარზე თუ გვაქვს საუბარი და თუ რატომღაც უცებ თავი გაიგიჟეს ვაშლების მწარმოებლებმა ან გამყიდველებმა ან ასე შემდეგ და ძალიან გაძვირდა ვაშლი, ბოლო-ბოლო არ იყიდი ვაშლს და იყიდი სხვა ხილს. ასე რომ შედარებით ელასტიური იქნება, დავწერ მეტად ელასტიური. იმიტომ რომ უბრალოდ ვიწრო ბაზარი არის, რაც გულისხმობს იმას, რომ კარგი შანსია შემცვლელები არსებობდეს ამისთვის. შეიძლება იდეალური შემცვლელები არ იყოს, ანუ მაგალითად სხვა ვაშლით ვერ ჩაანაცვლო, მაგრამ ჩაანაცვლებ სხვა ხილით ბოლო-ბოლო ან უარს იტყვი რაღაც დრო ამ კონკრეტულ ხილზე და გადარჩები. მაგრამ საჭმლის ბაზარზე როცა საუბარი, თუ მთლიანად საკვები გაძვირდა უცებ, ვერ ჩაანაცვლებ ტელეფონით, ხო? ანუ გიწევს რომ მაინც შეიძინო საჭმელი. შესაბამისად, თუ რაც უფრო ფართო ბაზარზეა საუბარი, წესით და რიგით, მით უფრო ნაკლებად ელასტიური ხდება, ნაკლებად ელასტიური. მოთხოვნა ფასის ცვლილების მიხედვით.